საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. დღეს განვიხილავთ იაპონურ ზღაპარს სიძუნწე. ადამიანი დედამიწაზე მცხოვრებ ყველა სულიერ არსებებს შორის გამოირჩევა გონიერებით. იგი თავის საქციელზე პასუხს აგებს, ამიტომ ყოველ ქმედებას წინასწარ განსაზღვრავს. ის გამოირჩევა ძალიან ბევრი დადებითი თვისებით. ერთ-ერთი ასეთი თვისება სიკეთეა. სიძუნწეც თვისებაა, თვისება ადამიანის, ოღონდ უარყოფითი. ძუნწ ადამიანს არავისთვის არაფერი ემედება. ახლა განვიხილოთ ზღაპარი. სიძუნწე. იყო ორი მეზობელი. ორივე ძალიან ძუნწები იყვნენ. ერთხელ ერთმა მეზობელმა მეორეს გაუგზავნა მსახური და შეუთვალა: ჩაქუჩი მათხოველ. მსახური რომ მივიდა, მეზობელმა კითხა: ჩაქუჩი რა დგინდა? როგორი ლურსმანი უნდა დააჭედო? რკინისა თუ ხისაო? რკინისაო, მიუგო მსახურმა. რკინისა, გაიმეორა მეზობელმა, კეფა მოიფხანა და უთხრა: ჩემ მაგივრად ბოდიში მოახსენე შენს ბატონს. ჩაქუჩი შინარა მაქვს, ამას წინათ ჩემს ძმას ბათხოველ. დაბრუნდა მსახურში და ყველაფერი უამბო თავის ბატონს. რამდენი ძუნწი ადამიანია ქვეყანაზე, წყალიც რომ სთხოვო, არ დაგალევინებენ. აღშფოთებით წამოიძახა ბატონმა: მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩემს მეზობელს ჩაქუჩი შინა აქვს, მაგრამ დაენანა და არ მათხოვა. ეჰ, რა გაეწყობა, ისევ ჩემი ჩაქუჩი უნდა ვიხმარო. მიაქციეთ ალბათ ყურადღება ზღაპრის დასაწყისში, როდესაც მსახური მიდის მეზობელთან და სთხოვს: ჩაქუჩი მათხოველ, ასე დაიბარა მეზობელმა და ჩემმა ბატონმა, თქვენმა მეზობელმა და ჩემმა ბატონმა, კითხება: როგორი ლურსმანი უნდა დააჭედო? ჩაქუჩი რა დგინდა და როგორი ლურსმანი უნდა დააჭედო? რკინისა თუ ხისაო? ალბათ გაგიკვეთეთ, ლურსმანი ძირითადად რკინისაგან მზადდება, მაგრამ იშვიათად ხის ლურსმანსაც ხმარობენ. ალბათ ამ კითხვით აინტერესებდა ეს კითხვა მიტომ დასა მეზობელმა, რომ აინტერესებდა, როგორი ლურსმანის დასაჭედებად გამოიყენებენ მის ჩაქუჩს. ძალიან ხომ არ გაირჯება და ალბათ გაფუჭდება. შემდეგ კი, როდესაც გაიგო, რომ რკინის ლურსმანი უნდა დააჭედონ, კეფა მოიფხანა. ალბათ იცით, კეფა თავის უკანა ნაწილია. ასე იქცევიან ადამიანები, ანუ კეფას იფხანენ იმ შემთხვევაში, როდესაც რაღაცის მოფიქრება სურთ. ამ შემთხვევაში მართლა სერიოზული საფიქრალი გაუჩნდა ჩვენს ძუნწ მეზობელს. მას ხომ არ უნდა, რომ ჩაქუჩი ათხოვოს მეზობელს. თან ისე უნდა ამ მდგომარეობიდან გამოვიდეს, რომ არაფერი აგძნობინოს და თან გულიც არ ატკინოს. ამიტომ ამბობს დიდი ფიქრის შემდეგ: ჩემს ძმას ვათხოვე, თან ბუდიში მოუხადე ჩემს მეზობელსო. როდესაც ეს პასუხი შეიტყო პირველმა მეზობელმა, გაიხსენით, როგორმა აღშფოთებულმა თქვა: რამდენი ძუნწი ადამიანია ქვეყანაზე, წყალიც რომ სთხოვო, არ დაგალევინებენო. და ამბობს: დარწმუნებული ვარ, ჩაქუჩი შინა აქვს, ოღონდ არ მათხოვებსო. ალბათ მანსაც კარგად მოეხსენება თავისი მეზობლის ხასიათი და იცის, რომ ადვილად არ ემეტება სხვისთვის ნივთები. თან ბოლოში ალბათ გაგიკვირდათ, ზღაპრის ბოლოში ასეთი წინადადება: ეჰ, რა გაეწყობა, იძულებული ვარ, ისევ ჩემი ჩაქუჩი ვეხმარო. საინტერესოა, თუ ჩაქუჩი თვითონ ჰქონდა, რაღატომ გააგზავნა მსახური მეზობელთან ჩაქუჩის სათხოვნელად? როგორც ჩანს, თვითონაც უფრთხილდებოდა ჩაქუჩის, როგორც თავისი მეზობელი, და საკუთარი თავისთვისაც არ გაიმედა. წარმოიდგინეთ, რამდენად ძუნწია. მან არ იცის, რომ ჩაქუჩი ხმარებით კი არ ფუჭდება, პირიქით, თუ მას დადებ და არ გამოიყენებ, ჟანგი მოეკიდება და ჟანგი კი ძალიან მალე აფუჭებს რკინის ნივთებს. თან ამბობს, ასე აფასებს თავის მეზობელს: რამდენი ძუნწი ადამიანი დაიარება ქვეყანაზე, ამჩნევს სხვის უარყოფით თვისებას, საკუთარ კი ვერ შენიშნა. ის ხომ ისეთი მძიმე ძუნწია, როგორც მისი მეზობელი და ალბათ უფრო მეტადაც, რადგან მას საკუთარი თავისთვისაც არ ემეტება თავისი ჩაქუჩი.
ეს ზღაპარი გვასწავლის, რომ სიზუნძე ადამიანის უარყოფითი თვისებაა. მის საპირისპიროდ ადამიანს ხომ გსურთ, რომ თქვენ ვინმე მხელი გაგიმართოთ, დაგეხმაროთ, სურვილი შეგისრულოთ, მაშინ როდესაც ძალიან გინდათ რაიმე აისრულოთ, როდესაც გიჭირთ ვინმე სიკეთის ხელი გაგიწოდოთ. ასევე სჭირდება სხვასაც თქვენგან დახმარება. რაც შეიძლება ყურადღება გამოიჩინოთ ადამიანების მიმართ, ვისაც ეს ძალიან სჭირდება, უთქმელადეც კი დაეხმარეთ, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც თხოვნით მოგმართავენ. ესე რომ ხომ გაგიგიათ, სიკეთე ხენ ქვაზე დადე, გაიარე, წინ დაგხვდებაო. ესე როდესაც შენ სხვა სიკეთეს გაუკეთებ, სხვაც ასევე მოგეპყრობა. აქ დავამთავროთ ჩვენი საუბარი. ნახვამდის, გემშვიდობებით.